მიუხედავად იმისა, რომ ფეხბურთი არასოდეს მაინტერესებდა, ვთვლი, რომ შეუძლია იყოს იმის მაგალითი, თუ როგორ შევცვალოთ მსოფლიო უკეთესობისკენ. ვერასოდეს ვიგებდი რა არის ამ სპორტში ასეთი განსაკუთრებული, რატომ ყავს ამდენი გულშემატკივარი და რატომ იწვევს ასეთ ემოციებს. 2024 წლამდე ფეხბურთს საერთოდ არ უყურებდი და დღეს პირველად იქნება, როცა თამაშს დავესწრები სტადიონზე. მაგრამ 2024 წელს ჩემი დამოკიდებულება ამ სპორტის მიმართ კარდინალურად შეიცვალა. 2024 წელს საქართველოში ვიყავი ჩამოსული 2 კვირით და მეგობრებმა დამპატიჟეს საქართველო-პორტუგალიის მატჩზე. ის, რაც მე ვნახე, არასოდეს დამავიწყდება. ის ემოციები, რომლებიც განვიცადე, სიტყვებით ვერ ავწერთ. თითქოს ბოროტება დავამარცხეთ. ხალხი, რომელიც გაყოფილია პოლიტიკური, იდეოლოგიური და სხვა უამრავი მიზეზის გამო, მოულოდნელად გაერთიანდა. არავის აინტერესებდა ვინ ხარ, რას წარმოადგენენ, რომელ პოლიტიკურ პარტიას უჭერ მხარს. უამრავი ემოციებით სავსე ხალხი, რომელმაც ის ყველაფერაც ერთმანეთში არ მოსწონთ, ცოტა ხნით გვერდზე გადადეს და ერთმანეთს ბედნიერებას უზიარებდნენ. საერთოდ უცხო ხალხი ერთმანეთს გამარჯვებას ულოცავდით, ვეხუტებოდით, ცეკვავდით და მღეროდით. და თითქოს ქვეყანა ერთდიდ ოჯახად იქცა. ვიცი წარმოუდგენელია, მაგრამ ეს ყველაფერი ფეხბურთის დამსახურება იყო. მოგვეცა საშუალება დავინახოთ, თუ რამდენად განსხვავებულები შეგვიძლია ვიყოთ. ყველაფრის მიუხედავად, ზიზღი, ცოტა ხნით მაინც, მაგრამ სიყვარულით ჩავანაცვლოთ. უბრალოდ წარმოიდგინეთ, ფეხბურთმა ნიგერიაში ომი შეაჩერა, რადგან ხალხს უნდა დაენახა, როგორ თამაშობს პელე. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ფეხბურთმა ომი შეაჩერა. ეს არის ის, რაც ფეხბურთს შეუძლია შეცვალოს საზოგადოება. მცირე დროით, სულ რაღაც 90 წუთით, მაგრამ შეცვალოს. ზუსტად მაშინ 2024 წელს მივხვდი იმას, რაც აქამდე ვერ ხვდებოდი. ფეხბურთი მხოლოდ სპორტი არაა. ფეხბურთი ცხოვრებაა. იმას არ ვამბობ, რომ ფეხბურთი მსოფლიოს გადაარჩენს. უბრალოდ ეს არის იმის მაგალითი, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია. ჩვენ ყველამ ეს 2024 წელს დავინახეთ, რომ არ ვართ უცხოები და ერთმანეთის მტრები. არამედ ერთი გუნდი, რომელსაც აქვს იმის შანსი, რომ ეს თამაში, სახელად ცხოვრება, ერთად სიყვარულით ვითამაშოთ. ჯერა რომ ის, რაც 2024 წელს ვნახე, შესაძლოა კიდევ ერთხელ მოხდეს. მაგრამ ამჯერად არა 90 წუთით, არამედ სამუდამოდ.